USAID ZRDA პროექტი ახალი ტურისტული პროდუქტების განვითარების მიზნით წელს უკვე მეხუთე წიგნზე მუშაობს, რომელიც არის გასტრონომიული რეცეპტების სახელმძღვანელო. მეხუთე წიგნი ძალიან მნიშვნელოვანია, იმიტომ რომ ეთნო ტაბლა დაეთმობა ზუსტად იმ ეთნიკური ჯგუფების მიერ მომზადებულ და გადმოცემულ ჩვენთვის რეცეპტებს, რომლებიც წარმოადგენს ამ რეგიონს, ქვემო ქართლს კონკრეტულად. და ძალიან მნიშვნელოვანია, რომ ეს უნიკალური ტრადიციული რეცეპტები დარჩეს ფართო საზოგადოებისთვის, ასევე ცნობილი გახდეს და პლუს გახდეს ცნობილი ტურისტებისთვის, რომლებიც ამ სახელმძღვანელოს ამ წიგნს შეიძენენ როგორც ტურისტულ პროდუქტს, სხვა დანარჩენ 4 წიგნთან, რომელიც სხვა რეგიონებისთვის გაკეთდა 4 წლის განმავლობაში ზრდას მიერ. ძალიან მნიშვნელოვანია წიგნის ეთნო ტაბლა გამოცემა, რადგანაც ის არ არის მარტო კულინარიული რეცეპტების წიგნი, ეს არის გასტრონომიულ კულტურაზე, ქვემო ქართლში მცხოვრები ეროვნული უმცირესობების გასტრონომიულ ცხოვრებაზე. და ჩვენ ძალიან გაგვიჭირდა, შეგვერჩია რამდენიმე მათგანი ამ წიგნისთვის, რომ ყველას ცოდნოდა გერმანული კვალი, რომელიც აქ დარჩათ ცხოვრებ გერმანელებს და მათი შთამომავლები დღესაც აგრძელებენ ამ კულინარიული რეცეპტების გაცოცხლებას, ასევე აისორების, სომხების, აზერბაიჯანელების, ბერძნების გასტრონომიული შედევრები და მათი ისტორიები. ამიტომაც ამ რეგიონისთვის, ზოგადად ქვემო ქართლის რეგიონისთვის, რომელიც არის მულტიკულტურული, ეთნიკურად ძალიან საინტერესო რეგიონი, უდიდესი მნიშვნელობა აქვს ეთნო ტაბლას გამოცემას. დიდი მადლობა პირველ რიგში მინდა გადაუხადო USAID ZRDA-ს და გასტრონომიის ასოციაციას, რომ მოგცა საშუალება გვემუშავა ძირძველ რეცეპტებთან. ეს პროექტი გვაძლევს ძალიან დიდ საშუალებას ახალგაზრდა შეფს არეულებს, რომ შევისწავლოთ პატარა ახალი რეცეპტები, რაღაცა ტექნიკა, რომელიც მივიწყებულია, ასე ვთქვათ. მე როგორც შეფს არეული ამ ეთნო ტაბლას შემოვა რეცეპტებს აუცილებლად გამოვიყენებ ჩემს რესტორანში და ნუ რა თქმა უნდა რაღაც პატარა შეიძლება შტრიხი ჩემი გურად რაღაც შევიტანო.